21 მარტს ტყის საერთაშორისო დღე აღინიშნება. თარიღთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრი მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებთან ერთად ახალი პროექტის მწვანე მომავლის ფარგლებში გამწვანების აქციაში ჩაერთო. გაზაფხულზე საქართველოს მასშტაბით 300,000 ხე დაირღვევა. გამწვანების აქცია შემოდგომაზეც გაგრძელდება. ტყის საერთაშორისო დღე 1971 წლიდან აღინიშნება. სამწუხაროდ დღეს არ ექცეოდა ყურადღება და ეს მართლაც მეჩნია რომ ეს არის პირველ რიგში ჩვენი მოვალეობა, თვითონ მოქალაქის მოვალეობა, რა თქმა უნდა სახელმწიფოს როლი ტყეების ასე ვთქვათ მოვლაში და ზოგადად გამრავლებაში და განვითარებაში არის მნიშვნელოვანი, მაგრამ აუცილებელი თვითონ მოქალაქე იყოს ჩართული ამ პროგრამაში. ჩვენ გვინდა რომ წელს როგორც მინიმუმ 9 მილიონი, მაგრამ სულს რომ გავზრდოთ მილიონამდე ხე დავრგოთ ამ წელს. მე გულისხმობ სახელმწიფოს, მაგრამ რა თქმა უნდა მე ასევე მინდა რომ მოუწოდო სხვა კომპანიებს, ორგანიზაციებს ჩართულობისკენ. სოფლიოს მასშტაბით ყოველწლიურად 11 მილიონი ჰექტრით ხდება ტყის ფართობების შემცირება, რაც მოსახლეობის ზრდის ფონზე დამეთანხმებით საკმაოდ ესეთი არასახარბიელო მაჩვენებელია. სამწუხაროდ საქართველოში საკმაოდ მრავლად გვაქვს ტყესთან და მწვანე ნარგავებთან დაკავშირებული პრობლემები და პრემიერის ეს ინიციატივა, რომელსაც ჩვენი სამინისტრო რასაკვირველია ძალიან აქტიურად უჭერს მხარს, ეხმიანება სწორედ ამ პრობლემას. პრემიერის ინიციატივით ტყესთან დაკავშირებით მიიღეთ გადაწყვეტილება აგორბო ენერგები და ჩვენ ვიცით რომ ამ რეგიონში არის გამტანების პრობლემა. ეს დარგული ენერგები ჩვენ შვილებთან, ჩვენი ქვეყნის პატარებთან ერთად გაიზრდება და მომავალში ჩვენ უნდა ვიზიაროთ ჩვენი ქვეყნის გამტანებაზე.